გამარჯობათ, ბატონებო, მე ვარ ლუკა და მე დღეს უნდა გადავიღო Assassin's Creed 3. აი როგორც ხედავთ, იწერება. ხო, ვისაც გინდათ ბანდიკამი, აი მე ამჯერად ბანდიკამით აღარ გადავიწერ, რადგან აი უყურეთ, აგერ აი გიგაბაიტები მიდის და იმიტომ ჭედავს ხოლმე თამაშების დრო, რაც უფრო მიდის, ბოლო არის 151 7 გიგაბაიტი. ამიტომ ჩვენ სხვანაირად უნდა გადავაყენოთ. თქვენ თუ გინდათ და თუ გამდე კომპიუტერი გაქვთ, ბანდიკამი ჩაწერეთ. კარგით, ერთი წამით მოდიშით რაღაცას ვნახავ. ხო, ვისაც გინდათ თქვენც Assassin's Creed 3, მაშინ ფილეჯიში შედით და ჩაწერეთ აი ეს Assassin's Creed 3. აი ჩამოწერეთ და აი გადმოწერეთ. აი აქ არის თქვენ თუ გინდათ რომ არ გაგიჭედავთ მირორ 1, მირორ 2. ესეც არის კარგი სიხშირე ქონდეს. აი მაგალითად აი ამ ფოტოს ცუდი სიხშირე ქონდა, აი გარედან. რო გახინოთ კიდე არა. ხო, გადმოწერეთ ესა, მაგრამ ჩვენ არ გვჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ გადმოწერილი გვაქვს, უბრალოდ მეგაბაიტები გვაქვს პატარა. აი ხო, ყველა თამაშს ჭირდება Java 8, აი ესაა Java 8. აი ეს, აი. აი ეს. Minecraft დაჭირდა ჩემ კომპიუტერზე. ხო, რა ქვია, კომპიუტერ. მოიცადეთ, ჩემ მეგობრს რაღაცის თქმა უნდა. ჩვენ როგორც იცით, წინა ვიდეოში არ გვითქვია, მაგრამ ეხლა ვიტყვი, ჩვენ გვაქვს 8 გიგაბაიტიანი კომპიუტერი, ხო და ანუ ვისაც გინდათ იყიდეთ ჯეტია 5-ის დისკი, ნუ და ვითამაშოთ ერთად, თუ გინდათ ონლაინში და თან მეგობრებიც ვიყოთ, ანუ ზოგი იმიტომ იღებთ ვიდეოს, რომ ანუ ლაიქები უნდა და აი იმიტომ რომ ხო, ზოგმაც იმ არ იაჟოს, იმიტომ რომ მე ჯეტია მე მაგარი ვარო და ისე. ჩვენ მაგიტო არ ვიღებთ, გვინდა რომ ჩვენ აი ჩვენი სიამოვნებისთვის ვიღებთ, ანუ ხალხმაც რო უყუროს, კიდე აი თქვენც რო უყუროთ და გაგიხარდეთ რო ნახავთ, ვისაც კომპიუტერი არა გაქვთ და აი მაგალითად ტელეფონი გაქვთ და ტელეფონში ნახავთ მაგალითად თამაშებს, რომელიც გინდა. შეგიძლიათ შემოხვიდეთ ჩვენ საიტზე. აი ეხლა განახებთ ჩვენ საიტს, როგორ უნდა მოგვძებნოთ. აი ეს არის ჩვენი ლუკა და ნიკა გეიმერი, როგორც ხედავთ, ჩვენ მოგვწონს ჯეტია 5, ამიტომ გვიყენია ჯეტია 5-ის სურათი და კიდე გვიყენია ზენტო რო გვაქვს, კიდე ზევით წითელი. რო არ დაიბნეთ. დიახ, რო არ დაიბნეთ მაინც. იმიტომ რომ ბევრს უყენია და ბევრს მოહწონს ჯეტია 5 და თუ იყიდით ძალიან გაგვიხარდება და ერთადაც ვითამაშებთ. კიდე შეგიძლიათ ვისაც კომპიუტერი არა გაქვთ და მაგალითად PlayStation 3 გაქვთ, PlayStation-ი გაქვთ, Xbox 360, Xbox One-ი ან რამე ეგეთი თუ გაქვთ კონსოლი, მაგალითად შეგიძლიათ ნებისმიერზე, ანუ მაგალითად Xbox 360-ზე, PlayStation Vista-ზე, PlayStation 3-ზე და PlayStation 4-ზე შეგიძლიათ ითამაშოთ, მაგრამ Xbox 360-ს მაგალითად შეიძლება ჰქონდეს 4 გიგაბაიტი, ამიტომ ვერ გადმოწერთ იმაში ჯეტია 5-ს, რადგან გაგიჭედავთ და თუ გინდათ კომპიუტერი ვისაც გაქვთ 4 გიგაბაიტიანი, შეგიძლიათ გადმოწეროთ ჯეტია 5 ონლაინი, მაგრამ გრაფიკას უნდა დაუწიოთ, თორე გაგიჭედავთ ძალიან. ეხლა ჩემ მეგობარსაც უნდა რაღაცის თქმა და ის იტყვის. აი უყურეთ, ჩვენ რო კომპიუტერი გადავაყენეთ, მეგაბაიტები წავშალეთ, ამოვიღეთ, რადგან კომპიუტერი ძალიან იმაშვებოდა და იმიტომ გვიჭედავდა. ხო და ეხლა ჩვენ კიდე უნდა ვიყიდოთ მეგაბაიტები, რადგან ეს გვიჭედავს და ეს ბანდიკამიც არ გვეხმარება ამაში, რომ არ გაჭედოს. ჩვენ მადლობელი ვიქნებით თუ შემოხვალთ ჩვენ გვერდზე. თუ რამე დაგჭირდებათ, კომენტარებში დაწერეთ. ჩვენ აუცილებლად გაგცემთ პასუხს. YouTube-ზე დაწერეთ, თუ YouTube-ზე ვერ გიპასუხეთ. აქ დაწერეთ, Facebook-ზე, თუ Facebook-ზე ვერ გიპასუხეთ, YouTube-ზე დაწერეთ. დაგვილაიქეთ ჩვენი ვიდეო. ხო, რაც მთავარია, თუ აქედანაც ვერ გაგეცით პასუხი, შედით Skype-ში. ჩემი არის ლუკა ციეკა და ნიკას ქვია დერეკ ჰალე. ხო, კიდე რა მინდოდა? მე ცოტა ხანი დავაპაუზებ, აი 59 16 მე ესე იწევა. როგორც ხედავთ, სანამ გადმოიწერება, მე ცოტა ხანი დავაპაუზებ. თუ დაგჭირდებათ ჩვენთან დარეკვა, ჩვენი ნომერი არის, ჩემი ნომერი არის 593 50 38 20. ეს მე და ნიკასი არის, ეწამეთ, აი ესა ვაცადოთ, აი ესა. მე გამოვაქვეყნებ ამას. და ეს არის ჩვენი ნომრები. თუ აქ ვერ გიპასუხეთ და გასულები ვიყავით, დამირეკეთ, არ არის პრობლემა, მე სულ მცალია და მითხარით რაც მინდა და შევეცდები, რომ ის ვიდეო გადავიღო. კარგით, ეხლა ჩვენ გვეჩქარება, რადგან უნდა გავიდეთ და გიგაბაიტები ვიყიდოთ, ამიტომ დავასტოპებ და Assassin's Creed 3-იც გადმოიწერება მანამდე. წავედით ჩვენ. ხო და შეიძლება ჩვენ კიდე გადმოვწეროთ ისა Battle Blood 5 და ვითამაშოთ კიდევაც, არ ვიცი, ჯერ მომავალში რა მოხდება, ნაღდად არ ვიცი, მომავლის ბავშვები არ ვართ ჩვენ, ხო და შეიძლება რომ Battle Blood 5, Need for Speed და FIFA 15-იც ან 16-იც. რა ვიცი, აბა ვნახოთ რა მოხდება ეს რა არის კაცო. გადი კაცო. გადი. ბოდიშს გიხდით, ერთი და კარგით. აი დავიცადო ცოტა ხანი, აი 1 საათი 57 55. აი აგერ წერია. აი აგერ. აი წუთები არის ჯერ, მერე ერთ საათზე გადადის, არ ვიცი რა ხდება. კარგით, ცოტა ხანით და აი მე ისევ დაგიბრუნდით პატარა პაუზის შემდეგ. აი როგორც ხედავთ, ცოტა გააკლია ნახევრამდე შევსებას და აი იმედია ჩაირთვება. თუ არ ჩაირთო, არ ვიცი, მაშინ კაუნტერი ვეცდები. თუ არ ჩაირთო Assassin's Creed 3, ჩვენ გადმოვწერთ ქაუნთერს და იმას გადავიღებთ აუცილებლად და თუ ისიც არ ჩაირთო, მაშინ რამე ვიდეოს აუცილებლად გადავიღებთ. ან იმას გადავიღებთ, ან Need for Speed Most Wanted-ს გადავიღებთ, ან კიდე Need for Speed No იმას. ჩვენ ეხლა პატარა პაუზას გავაკეთებთ. ჩვენ გიგაბაიტების აყიდრათ რომ მივდიოდით, თუ ვერ ვიპოვეთ არ იყო და გუთხრა რომ საათ ნახევარში იქნებაო. და აი მერე ცოტა ხანი ისევ პაუზას გავაკეთებთ. პაუზას გავაკეთებთ. გამარჯობა, ჩვენ ისევ დაგიბრუნდით. ჩვენ ეხლა უნდა ვითამაშოთ ერთ-ერთი თამაში და ჩვენ განახებთ ამ თამაშს. სანამ ჩაირთვება, ჩვენ პაუზაზე გავალთ. ვინც ჩვენზე რამე გაიუზრდელებს, კომენტარებში დაწერს, ის დაიბლოკება და ვერავის ვეღარ იმაში შევატავ, YouTube-ს ვეღარ გაიკეთებს. ეს იცოდეთ ყოველი შემთხვევისთვის. როგორც ჩემმა მეგობარმა თქვა, დაიბლოკებაო, ეგ სიმართლეა, მაგრამ მაინც რო იცოდეთ, ჩვენ არ გვიყვარს უზრდელი ადამიანები და ჩვენ ვართ უზრდელები. ანუ როგორც უკვე გითხარით, PlayStation 3 მეთქი, ანუ PlayStation-ზე ვინც მაგალითად, ანუ ვისაც ჯეტიაობა, ვინც არ იცის თამაში, მითხარით და გასწავლით. და თუ გინდათ დაეწერება GTA 5-ში როგორც კიდევ აი იქა რომ რას უნდა დააჭერთ და რა ენაზე დაირჩევთ, ანუ მაგალითად ირაკლის და გიორგის ესპანურად აქვს, თქვენ შეგიძლია რუსულად დაირქიოთ. ინგლისურად. ჩვენ ინგლისურად იმიტომ რომ ინგლისური ვიცით რა. ახალია რა, ახალია. ინგლისური ვიცით, მაგრამ მაინც როგორც გინდათ ისე გეგმით. ხო და ისა რა ქვია? თუ მე ისა რა ქვია? რა უნდა მეთქვა? ხო, ესე იგი თუ თქვენ მიყიდით GTA 5, იქნება იქ ორი კაცი. მაქედან თქვენ რომელზე გინდათ ის უნდა ამოირჩიოთ. მე მაგალითად არჩეული მაქვს ისა მარცხენა კაცი, იმიტომ რომ იმას უფრო. ისა კაი ისენი ყავს, თან კაცი მაქვს რჩეული, ქალს ხო არა ვიღებ, ზოგიერთს ქალს აქ ვინც კაცია მაინც ქალი აქვს აღებული და.